მოგესალმებით ბატონ ზაზაგ, მადლობთ გადასმაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ვიდრე მიზანზე ვისაუბრებდეთ, რა შეიძლება იყოს ამის მიზანი და თქვენს საუბარს მოვისმენთ და აზრს ამის შესახებ, მაინტერესებს. არაერთი, ესე ვთქვათ, ფარული ჩანაწერი გვინახავს ბოლო რაღაც რამდენი წლის განმავლობაში, სერიებადაც კი გამოსულა და თითქოს ქართული მაყურებელი და საზოგადოება არ უყვარს ფარული ჩანაწერები, მაგრამ როგორ ფიქრობ, თავად საზოგადოება როგორ იღებს უკვე ამ ფარულ ჩანაწერებს, როგორ არის განწყობილი ამის მიმართ? მე ესე ვიტყოდი, რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომლისთვისაც მიუღებელია ნაცმოძრაობა და სააკაშვილი, ამას მისთვის აბსოლუტურად მიუღებელია, რაც არ უნდა ინფორმაცია იყოს, ხო, ეს თავისთავად საზოგადოების ეს ნაწილი აბსოლუტური უნდობლობით ეკიდება აი ამ ინფორმაციას. თავი რომ დავონებოთ იმას, რომ აი ეთიკურად კანონის თვალსაზრისით რამდენად სწორად არის მოპოვებული, აი ამასაც რომ თავი დავანებოთ, ვისაც არ უნდა დაჯერება, არ დაიჯერებს და არც უნდა დაიჯეროს, რაც მომთხოვს. აი რამ ჩვენ წინა გამომსვლელების საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ აქცენტის გაკეთება ეხლა იმაზე კი არ უნდა, რომ რამ მიზანს ემსახურება ეხლა ამის გავრცელება, არამედ აქცენტი ისე იმაზე უნდა გადავიტანო თავის დროზე, როცა ესე დანაშაულებრივი ქმედება იყო ჩადენილი, მიყურადება, შენახვა, შემდეგ ფალსიფიკაცია. თქვენ მაგალითად როგორ ფიქრობთ, თავის დროზე როდესაც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით 2012 წელს, საკმარისი იყო იმისთვის, რომ ეს დღე არ დამდგარიყო, მოდით ესე რომ ვთქვათ, რომ კიდევ და კიდევ ახალი ჩანაწერები არ მიიღო ეთერში? სხვათაშორის მე მაშინ მიყავი აი იქ შეხვედრაზე, ალბათ საქმეთა სამინისტროში, როდესაც კი დიახ და აი ყოშორიძე, გიგაური და ლომჯარია იყვნენ სწორედ წინააღმდეგები, საერთოდ ეს როგორ ენახა. და მე ძალიან კარგად მახსოვს მათი პოზიცია, როგორ იყვნენ განწყობილები, მაგრამ ცხადია, რომ რადგანაც სამივე მათგანი მაშინაც მხარე იყო და ეხლაც მხარეა, მათთვის ის თუ დაუშვათ ეს ეხება დღევანდელ ხელისუფლებას, მაშინ მათთვის ეს სრულად მისაღებია. ანუ რის თქმა უნდა, აქ ყველაფერი არის დამოკიდებული ვინ სად დგას. ესმის არ დღეს საქართველოს არ არსებობს ნეიტრალური მაყურებელი. არც ერთი NGO არ არის ნეიტრალური. როგორც წესი, მათი უდიდესი ნაწილი იქითა მხარეს არის და ეგრეთ წოდებული ვითომ ვოჯდოგებიც სინამდვილეში მხარეს წარმოადგენენ. აქედან გამომდინარე ყველაფერი, მე ესე ვიტყოდი, რომ ველი უკვე ინტერპრეტირებულია, ხო? ვისთვისაც მიუღებელია სააკაშვილი და ვისთვისაც მიუღებელია ნაცმოძრაობა, მე მაგალითად არ შემიხედავს და ასე მომისმენია. იმიტომ რომ, ნუ დაახლოებით წარმომიდგენია ეს ყველაფერი რას უნდა გავდეს, ხო? აი რაც ბადრი ბადრაკაშვილს გაუკეთეს. ხო, დაახლოებით აი ესე წარმომიდგენია. ამიტომ მე არც უყურებ. და აი რა მექანიზმი შეიძლება არსებობდეს, რომ აი ხელისუფლებაც ამბობდა დღეს, თქვენც ამბობს, ანუ კონკრეტული ადამიანების დისკრედიტაციას ისახავს მისნად? ის ძრა ახლა ისე ვიმეორებ, ის ვისთვისაც მიუღებელია და საზოგადოების უძესი ნაწილისთვის ნაცმოძრაობა, მიშამ რაც არ უნდა გააკეთოს, აი მე ესე ვიტყოდი, წყალზეც რო გაიაროს, მაინც არავინ არ დაიჯერებს. ესმის აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი ემსახურება, მე მაინც აი გურამს უსმენდი ნიკოლაიშვილს, ჩემს კოლეგას და მეგობარს, და მე მგონია, რომ რეალურად აი როგორც სინამდვილეში ძირითადი კურდღელი, რომლის დაჭერაც უნდა სააკაშვილს, არის მისი ეს საკუთარი ჯიბის ოპოზიცია და ამით მას ეუბნება, რომ უნდა ცოდნენ და კანკალებდნენ. კარგი, ძა ყველაზე არის რაღაცა, მეც დაახლოებით ესე წარმომიდგენია. დიდი მადლობა ზაზა. ძირითადი ამოცანა ეს არის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ზაზა შათერიშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში შაბათს.